პარტია ქართული ოცნებიდან გახლავართ მაჟორიტარობის კანდიდატი აჭარის უმაღლეს საბჭოში. ასევე მობრძანდა ქალბატონი ფატი, რომელიც გახლავთ ფატი ხალვაში, რომელიც გახლავთ მოქმედი პარლამენტარი. ხო, ქალბატონო ფატი, რამოდენიმე სიტყვით მიესალმოთ, მერე მეც ვიტყვი ჩემ სათქმელს და მე რა თქმა უნდა მოვუსმენთ. ვინ რა დაიწყო? შენ მართლა გაჩერდი, შენ მართლა გაჩერდი. ოპერაციის სკორს გამეძახებ სხვას ოპერაცია არა ხო, სააკაშვილის დროს შეხვიდოდი და 1000 ლარი დაგჭირდებოდა პროვოკაციის და რა. ჩემი სათქმელი ვარ და ზოგიერთი არის მერაბიშვილის სახლში. აი, გაჩუმდი გაბა ერთ გაჩუმდი. არ არის სხვა რა უკვე შენი შეკრება რო იქნება მობრძანდი და ილაპარაკე. შენი შეკრება ჯერ შენ რა გინდა? მე ვუსმენ, მე. ხო, არ არის შენი მოსასმენი, შენ შეკრებაზე მოდი და მოусმინე. შენ იცი 9 წელიწადი ჭამე და გეყოფა. იცი, ბაღში ბავშვებს არ ეძინა. და რო ვუთხარი ჩავედი რა მითხრა იცი? 4 წლის ბაღადასო რა თუნდა დაწინება. ოცნების ხალხი ვინმე მოვიდა და თქვენ რამე შეკითხვა დაგისვა? შენ რო ხარ იმ ოტიმაში ნაციონალებში წაიდე შენს ნაციონალებს იხედე. იხედე. იმიტომ რომ თქვენი დანახვა ალერგიას მაძლევს.